კონსტიტუციის თანახმად პრემიერ მინისტრს უფლებამოსილება გადადგომისთანავე უწყდება, თუმცა მთავრობის ახლანდელი შემადგენლობა მუშაობას ახალი პრემიერ მინისტრის დანიშნვამდე აგრძელებს. პარლამენტმა კი პრემიერის გადადგომიდან ორ კვირაში უმრავლესობის მიერ დასახელებული პრემიერობის კანდიდატის მიერ წარდგენილ მთავრობას ნდობა უნდა გამოუცხადოს, რისთვისაც საჭიროა 76 ხმა. პარლამენტმა გადადგომიდან ორი კვირის ვადაში უნდა ნდობა გამოუცხადოს პარლამენტის არჩევნებში საუკეთესო შედეგის მქონე პარტიის მიერ წამოყენებულ პრემიერ მინისტრის მიერ წარდგენილ მთავრობას, ხოლო ნდობის გამოცხადებისათვის საჭიროა პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის თანხმობა, ანუ აქ საუბარია 76 ხმაზე. ორი კვირის ვადაში თუ კი ვერ მოხერხდა ნდობის გამოცხადება, კონსტიტუცია კვლავ განუსაზღვრავს ორკვირიან ვადას პარლამენტს, როდესაც უკვე პარლამენტის სრული შემადგენლობის 1/3-ის მიერ წამოყენებული პრემიერ მინისტრობის კანდიდატის მიერ წარდგენილ მთავრობას უნდა, ასე ვთქვათ, გამოეცხადოს ნდობა და ამ შემთხვევაშიც პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის, ანუ 76 ხმა არის საჭირო ნდობის გამოცხადებისათვის. თუ კი ამ ჯამში, ასე ვთქვათ, ერთვიან ვადაში ვერ მოხდა პარლამენტის მიერ ნდობის გამოცხადება პრემიერ მინისტრისათვის, ამ შემთხვევაში კონსტიტუცია პრეზიდენტს განუსაზღვრავს ვალდებულებას, რომ პროცედურების დასრულებიდან არაუგვიანეს 3 კვირისა მოხდეს პარლამენტის რიგარეში არჩევნების დანიშვნა. ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი მოხდა ნდობის გამოცხადება, ამ შემთხვევაში უკვე პრეზიდენტი ვალდებულია, რომ 2 დღის ვადაში დანიშნოს პრემიერ-მინისტრი, თავის მხრივ პრემიერ-მინისტრი 2 დღის ვადაში დანიშნავს მთავრობის შემადგენლობას, ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი ნდობის გამოცხადების შემდეგ უკვე პრეზიდენტი არ დანიშნავს პრემიერ-მინისტრი, პრემიერ-მინისტრი მაინც დანიშნულად ითვლება და შეუძლია შეუდგეს თავის უფლებამოსილების შესრულებას.